დავიწყებთ მონაცემთა ბაზის შექმნას, სადაც თავს მოიყრის ინფორმაცია ყველა იმპერიის შესახებ, რომელიც ძალადობაში, სხვა კანონსაწინააღმდეგო ქმედებებში, მუქარასა და შანტაჟში არის ჩართული ან ამგვარ ქმედებებს საჯაროდ იწონებს. ეს მონაცემთა ბაზა განთავსდება სპეციალურ ვებგვერდზე და იქნება საჯარო და გამჭვირვალე საქართველოს მოქალაქეებისთვის. ამ პირთა წინააღმდეგ კონსტიტუციისა და კანონის ფარგლებში მიღებული იქნება ყველა ზომა, რათა კანონდარღვევა, ძალადობა და მუქარა არ დარჩეს სახელმწიფოს თუ საზოგადოების რეაგირების გარეშე. დასასრულს აღვნიშნავთ, რომ უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონი მნიშვნელოვან წვლილს შეიტანს საქართველოში გრძელვადიანი მშვიდობისა და სიმშვიდის უზრუნველყოფაში და შესაბამისად ეგრეთ წოდებულ დეპოლარიზაციაში, რაც საქართველოს მიმართ ევროკავშირის ერთ-ერთი შალვა პაპუაშვილი ქვეყანაში ძალადობრივ გეგმებზე საუბრობს და ამ ძალადობაში ჩართული პირების მონაცემთა ბაზის შექმნას აანონსებს, როგორც ჩანს, ეს უკვე არის რუსული კანონის ხელშესახების შედეგი. და ხელისუფლება შეთქმულების თეორიის კამპანიას აგრძელებს, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური ახალ განცხადებას ავრცელებს და ამტკიცებს, რომ გარკვეული ჯგუფები პარლამენტთან მიმდინარე აქციებზე პროვოკაციებს გეგმავენ, რომელთა მიზანიც დესტრუქციული და ძალადობრივი სცენარების განვითარება და უცხო ქვეყნიდან ფინანსდება. ამ სცენარების მართვაში სუსია დანაშაულებს საპარლამენტო და არასაპარლამენტო კონკრეტული პოლიტიკური პარტიების ლიდერებს და არასამთავრობო ორგანიზაციების ხელმძღვანელებს. გეგმის ნაწილად ასახელებს უკრაინაში მებრძოლ ქართველებს, ასევე პროტესტის მონაწილე ახალგაზრდებს. უწყება ისევ იხსენებს გადატრიალების საქმეს ორგანიზაცია კანვასის წინააღმდეგ, რომლის გამოძიებაც რამდენიმე თვის წინ დაიწყო, თუმცა ამ დრომდე ამბრალდებით არავინ დაუკავებიათ. ეს ქართული ოცნების ხელისუფლების ნაცადი მეთოდია. გადატრიალების გეგმების თეორიას მართველი პარტია განსაკუთრებით აქტიურად იყენებს მისთვის რთულ პერიოდებში.